Kučavac. Odzda sam sad, sada odzda sudze. Sami, ori, erti. Ola, ha. Ola. Ara ჩემ მერე მოხი ევროპაში. რა რუსეთი, რა უკრაინა. შვედებს ქალები ყოლიათ. პოლის მოგების ყველაზე ხიარული მეთოდი. ჭიშკარზე სადაც ზედმეტად ავიძაღლი ცხოვრობა და ეწერა, ეზოში ავიძაღ. ყველა მიცის ბიზნა, ყველაფერმა იძინა ეს უცბად. სიგიჟე. ხუთშაბათს, ток შოუ პროფილის დამთავრებისთანავე. სოსო, დავიდა, სოსო, ვიხარია. ოპა, ოპა. რაგა გოხანი, რაგა გოხანი. აბა ის მაგარია. მოიგე.